Es Mevar. Es Etzmevar. Es Etz. We are only 5 million, but we are strong. Es Etz. Megobro Barmishleba. Artsm Eri Megobar Shermishleba. Tavi Supleba Sartum. Tavi Supleba Dahir Seba, Chemi Gza, Chemi Arsia, Chemi Sulia, Quella, Chemi Simhera, Lexida, Sara Kuambavi. Ჩემი საიდუმლო და სიძლიერე მრავალფეროვნება და მრავალფეროვნებით ერთობა მთავარში, თავისუფლებაში და ღირსებაში. ეს ყოფილა ჩემი წესი და ეს არის რაც ვარ. ასე მიცნობს მტერიც და მეგობარიც. ამაზე დგას ევროპა. თავისუფლების სიყვარულში მაქვს ერთობა ევროპასთან. და ამის გამო ვუყვარვარ მეგობარს და ძულ ვარ მტერს. ამიტომ ვარ ევროპელი. ამიტომ არის ევროპა ჩემი გზა და სახლი. თაობებს თავი დაუდიათ, რომ ამ გზით იქ მივიდე, სადაც ჩემი ადგილია. არავინ მოგატყუოს. ქართველობა ევროპელობაა. არ დაგავიწყდეს ვისი გულის ახალი.